კი ჰორიზონტი წარმოგიდგენთ გასული კვირის უცხოეთის ამბებს დაიჯეს 20 ოქტომბერი 2024 წელი პოლიციის მიერ იდენტიფიცირებული მამაკაცი რომან რისკალიფორნიის შტატის ქალაქ კუაჩელაში დონალდ ტრამპის მფარდამჭერებთან შეხვედრაზე დააკავეს 49 წლის ვემ მილერია მედიის ნობიტიის კალიფორნიაში ლას ვეგასში ცხოვრობს Milleri ადგილობრივი ძროით 17 საათზე დააკავეს, ხოლო შემდეგ როგორც BBC-ს იცერს 5000 დოლარიანი გირაო სანაცვლოდ გაათავისუფლეს. ინციდენტი ძვლენა არ ქონია ყოფილი პრეზიდენტის დონალდ ტრამპისა და ღონისძიების დამსწრეთა უსაფრთხოებadze აგნიშნულია პოლიციის განცხადებაში. Riverside-ის ოქის შერიფის ოფისის თქმით, ინციდენტის შესახებ მოგვიანებით პრესკონფერენციას გამართავენ. შეიარაღებული მამაკაცი კალიფორნიის штаტის ქალაქ კუაჩელაში შეერთebული штаტების პრეზიდენტობის კანდიდატის დონალდ ტრამპის მხარდამჭერებთან შეხვედრაზე ტერიტორიის შესასვლელთან დააკავეს. როგორც მედია და პოლიციაზე დახტუნული თვითობინება მამაკაცი იარაღი და ყalbi sash-ი ჰქონდა. რუსეთმა და ჩინეთმა წნარი ოკეანისში ჯრილო დასავლეთის ხალ ქვეშანავების საწინააღმდეგო და რაკეტ საწინააღმდეგო ერთობლივი სამხედრო წვრთნები ჩაატარეს. რუსეთის თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით, სამხედრო წვრთნები აზია-წნარი ოკეანის რეგიონში ერთობლივი პატრულერების ფარგლებში გამართა. რუსეთისა და ჩინეთის საზღვაო ძალების გემებმა ერთობლივი პატრულირება სექტემბერში დაიწყეს. რუსეთმა და ჩინეთმა სექტემბერში სარაკეტო და საარტილერიო სროლების განახორციელეს როგორც Ocean 2024 საზღვაო utcnowების ნაწილი. დასავლური მედიის ინფორმაციით რუსეთის პრეზიდენტმა ვლადიმერ პუტინმა წარმოადგინაutcnowების ხნა રોკიანეში შეერთებულ შტატებთან დაფინანსების მიზნით. ამერიკის შეერთებულ შტატებს უნგრეთის 2022 წლის არქივებში ჩარევის მცდელობა ჰქონდა. ამის შესახებ უნგრეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა პიტერ სიარტო რუსულ მედიასთან ინტერვიუში განაცხადა. როგორც სიარტო აღნიშნავს, ამჟამინდელი მთავრობის მოსაშორებლად უნგრეთის საპარლამენტო არჩევნებში ჩარევის მცდელობების გამო შეერთებულ შტატებმა მილიონობით დოლარი დახარჯა. რაციცი არის ის, რომ 2022 წელს ჩვენი საარჩევნო კამპანიის დროს იყო ძალიან სერიოზული მცდელობები ჩვენს არჩევნებში ჩარევისა. ძალიან ინტენსიური იყო მცდელობა ოკეანის გაღმიდან განაცხადა სიარტომ საგარეო საქმეთა ministris თქმით მილიონობით დოლარი ინვესტირებული იყო კონკრეტის ოპოზიციასა და ოპოზიურ მედიაში თუმცა მართლმადაც ალამა ამურჩევლის რეკორდული ხარდაჭერა მოიპოვა სიარტო იმედოვნებს რომ ჩარევის მომავალი მცდლებებს ასეთვე შედეგით დაასრულდება შეერთებული შტატების ყოფილი პრეზიდენტისა და პრეზიდენტობის კანდიდატის დონალდ ტრამპის განცხადებით რუსეთის პრეზიდენტს ვლადიმერ პუტინს უკრაინაში შეჭრა მისი პრეზიდენტობის ძрос სურდა თუმცა გადააფიქრებინა აღმოსავლეთ პენსილვანიის ქალაქ ოუქსის მერი შენობაში სიტყვით გამოსვლისას შეერთებული შტატების პრეზიდენტობის კანდიდატმა დონალდ ტრამპმა განაცხადა რომ პუტინმა უკრაინაში შეჭრა მხოლოდ ამჟამინდელი პრეზიდენტის ჯო ბაიდენის გამო გადაწყვიტა ამაზე საუბრობდა, მაგრამ მე ვუთხარი შენ არ შეხვალ აგნიშნა დონალდ ტრამპმა. ტრამპის თქმით კარგი ურთიერთობა აქვს ვლადიმერ პუტინთან და უკრაინის პრეზიდენტთან ვოლოდიმირ ზელენსკისთან და აგმოსავლეთ ევროპაში ომის პრეზიდენტად ოფიციალურად არჩევამდე დაასრულებს. ბაიდენს არაფერი გაუკეთებია ამასთან დაკავშირებით, მას პუტინთან არც კი უსაუბრია წელიწადზე მეტია. ეს არის ომი რომელიც უნდა დასრულდეს და მე ვაპირებ რომ ეს ომი დამთავრდეს. სੂს ადამიანების უმოკლობა შეჭერდეს სულ ეს არის განაცხადა დონალდ ტრამპმა. ამერიკელმა მილიარდერმა 일ონ ماسკმა სამიტვის გამალობაში დაახლოებით 75 მილიონი აშშ დოლარი გამოყო კომიტეტისთვის პაკ ამერიკა, რომელიც მხარს ესპუბლიკელების საპრეზიდენტო კანდიდატს დონალდ ტრამპს უჭერს. ამის შესახებ ინფორმაციას ამერიკული გამოცემა ჰილი აფცელებს. შეერთებული შტატების ვიცე პრეზიდენტი კამალა ჰാരിსი হামასის ლიდერის იაჰია სინვარის მკვლელობას გამოეხმაურა და აღნიშნა, რომ მის ხელებს ამერიკელების სისხლი იყო. ისრაელსაც თავდასვის ულება হামასის საფრთხე ისრაელისთვის აღარ უნდა არსებობდეს. დღეს ამ მიზნის მისახსნელად აშკარა პროგრესი არსებობს. হামასის განადგურებ ULIA და მისი ლიდერები ლიკვიდირებულნი არიან. განუცხადა ჰാരിსმა ჟურნალისტებს ამასთან შეერთებული შტატების ვიცე პრეზიდენტის განცხადებით ეს მომენტი იძლევა შესაძლებობას საბოლოოდ დასულდეს ომი ღაზაში. ის უნდა დასულდეს ისე, რომ ისრაელი იყოს დაცული, ძეულები გათავისუფლდნენ, დასულდეს სტანჯოა ღაზაში და პალესტინელ ხალხ შეეძლოს ღირსების, უსაფრთხოების თავისუფლებისა და თვითგამორკვევის უფლების რეალიზება. აღნიშნა ჰარისმა. ჩინეთის პრეზიდენტი სი ძინპინი რუსეთში ბრიქსის სამიტს დაესწრება ამის შესახებ ინფორმაციას როიტერი ავრცელებს ჩინეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს წნობით სი ძინპინი ბრიქსის მე-16 სამიტს დაესწრება რომელიც ყაზანში 22-24 ოქტომბერს გამართება ჩინეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლის მაუნინის განცხადებით ვიზიტის ფარგლებში სი ძინპინი მონაწილეობას მიიღებს სხვადასხვა ღონისძიებაში და მიმდინარე საერთაშორისო ვითარების შესახેფ ლიდერებთან მოლაპარაკებებს გამართავს. ბრიქსის თანასწორობის პრინციპზე შექმნილი 5 ქვეყნის - ბრაზილიის, რუსეთის, ინდოეთის, ჩინეთის და სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკის სახელმწიფოთაშორისი გაერთიანება. 1 ნოემბრიდან 11 ათასამდე ჩრდილოეთ კორეის სამხედრო მზად იქნება უკრაინის ძინაამდე საბრძოლველად. ამი შეცხaleph უკრაინის მთავარი სადაზვერო სამართველოს ხელმძღვანელმა კირილ ბუდანოვმა განაცხადა ბუდანოვის თქმით ჭრდილოეთ კორეის ჯარისკაცები ამჟამად რუსეთის არმიის აღმოსავლეთ ნაწილში გადიან წورتნებს პირველი ქვედანაყოფი რომელშიც 2600 ჯარისკაცი შედის გაიგზავნება კურსკისოლში დანარჩენი ჯარისკაცების გადაადგილების შესახებ ინფორმაცია ჯერჯერობით არ გვაქვს ამ ეტაპზე სრულ სიურათი არ გაგვაჩნია აგნიშნა ბუდანოვა ირანსა და ისრაელს შორის ომის მაღალი ალბათობა არსებობს ამის შესახებ თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა ჰაკან ფიდან მაგანაც ხადა ფიდანის თქმით თურქეთი და რეგიონი მზად უნდა იყვნენ ისრაელსა და ირან შორის პოტენციური ომისთვის თურქეთის საგარეო უცხების ხელმძღვანელის თქმით ანკარა მხარს არ უჭერს არავითარ კონფლიქტს ირანთან რომელიც შეიძლება ომში გადაიზარდოს იდარნის განცხადებით თეირანსაც უფლება დაიცვას თავი. ისრაელსა და ირანს შორის ომი დიდ შესაძლებობاتunda განეხილებოდეს. მიმაჩნია რომ რეგიონის სახელმწიფოების მიერ ამის მაღალ შესაძლებობات შეფასება იქნება ყველაზე გონივრული ნაბიჯი, რადგან ჩვენ ზატუნდა ვიხოთ ასეთი სცენარისტვის როგორც ქვეყანა, ასევე როგორც რეგიონი. ეს გაცვლება რა თქმა უნდა არ არის ის რაც ჩვენ გვსურს. ომის გაცვლება რეგიონში და არასტაბილურობის ზონების გამოწვევა არ არის ის რაც ჩვენ გვინდა თუმცა მეორე მხრივ თუ ირანი გამოიხენებს ლეგიტიმური თავდაცვის უფლებას ეს რა თქმა უნდა მისი უფლებაა განაცხადა ჰაკან ფიდანმა გერმანიის ბუნდესტაგმა მიიღო საკანონმდებლო პაკეტი რომელიც მიგრაციული პოლიტიკისა და უცხოებების გამკაცრების თואლის წინებს საკანონმდებლო პაკეტს მხარი 361 დეპუტატმა დაუჭירה წინააღმდეგი 290 წავიდა მხოლოდ 9 თავშეიკავა პაკეტი თვალისწინებს შეღავათების შემცირებას თავშესაფრის იმაძიებლებისთვის, რომლების ვალდებულნი არიან დატოვონ ქვეყანა. გარდა ამისა, მკაცრდება კანონმდებლობა იераრქის შენახვისა და გამოყენების შესახებ, ასევე ცივი იerarghisტარების აკრძალვის წესები. დამატებითი კენჭისყრით ასევე დამტკიცდა კანონპროექტიテროરિზმთან ბრძოლის გამონჯობესების შესახებ. კანონის საგამოძიებო ორგანოებს ანიჭებს მეტ უფლებამოსილებას ისლამისტურ ექსტრემიზმთან ბრძოლაში. ბუნდესტაგის შემდეგ საგანმოდებლო პაკეტი გერმანიის პარლამენტის მეორე палаტამ, ბუნდესრატმა უნდა მიიღოს. მიუნხენის ეკონომიკური კვლევების ინსტიტუტის განცხადებით ევროპაში უკრაინელი ტოლვილების თქმის მეოთხეს გზელვადიან პერსპექტივაში სამშობლოში დაბრუნება არ სურს. უკრაინელი ტოვლების დაახლოებით 35% სურს უკრაინაში დაბრუნება. როგორც კი კлауს შაბთხო გარემო იქნება, აცხადებს პანუ პოუტვა არამო, მიუნხენის ეკონომიკური კვლევების ინსტიტუტის მიგრაციის კვლევების ცენტრის ხელმძღვანელი. უკრაინაში მომავალში დაბრუნებას შესაძთხოვების სიტუაციის მიუხედავად გამოკითხულთა 4% გეგმავს. 11% ზე ოდნა უნაკლები უკვე დაბრუნდა უკრაინაში, ხოლო კიდევ 25% გადაწყვეტილება არ მიუღია, რაც უფრო დიდხანს აწერმოებს რუსეთი თავის აგრესიულობას უკრაინაში, მით უფრო მეტი ადამიანი რომელიც ქვეყნიდან გაიქცა საკუთარ მომავალს ქვეყნის ფარდებს გარეთ ყოფნას უგავსირებს ნათომია ანგარიში. ანგარიშის ავტორიტატკმით გაkcები შემდეგ მალევე უკრაინელების მხოლოდ 10%-მა განაცხადა რომ გზელვადიან პერსპექტივაში უკრაინის ფარდებს გარეთ დასახტებian. 2023 წლის ბოლოსთვის ეს წელი გაიზარდა საშუალოდ 1.6%-იანი პუნქტით. ყოველ ას ხეში ამასთან ომის დაწების თანავლ ტოვილების თქმის 60%-ს სურდა უკრაინაში დაბრუნება. დროთა განმავლობაში ეს წელი მკვეთრად შემცირდა საშუალოდ 4.7%-იანი პუნქტით ყოველ ას ხეში. ერთი წლის განმავლობაში შრომისunariani ასაკის უკრაინელების წილი, რომლებმაც სამუშაო უპოვეს გერმანიაში, გაიზარდა 6 პროცენტული პუნქტით, 23-დან 29 პროცენტამდე. სექტემბრის ბოლოს გერმანიის კანცლერმა ოლაფ შოლცმა განაცხადა, რომ გერმანიაში სამთორო პროგრამის ხალობით, რომელიც ითვალისწინებს თადაჩქარებულ და გამარტივებულ დასაქმებას, 2024 წლის ივლისის მდგომარეობით სამსეხურში უკვე მოიწეო 266000 უკრაინელი, რაც გასული წლის ოქტომბერთან შედარებით 71000-ით მეტია. საერთებული შტატების პრეზიდენტი ჯო ბაიდენი თსკმით ლიბანში ცეცხლის შეწყვეტად მუშაობის შესაძლებობა ყlavarsebobs, თუმცა ღაზაში ამის მიღწევა უпроრთული იქნება. ამის შესახებ ბაიდერმა ბერლიンში ertghiani ვიზიტის დროს განაცხადა. ჟურნალისტების კითხვაზე აქვს თუ არა მას წარმოდგენა როგორ და როდის უパスუხებს ისრაელი ირანის მიერ განხორციელებულ სა ракетო თავდასხმებს ბაიდერმა დადებითად უパスუხა თუმცა დეტალები არ დაუ კონკრეტებია ბერლიンში ვიზიტის დროს ბაიდერმა შეხვდა გამართა გერმანიის კანცლერთან ოლაფ შოლცთან საფრანგეთის პრეზიდენტთან ემანუエル მაკრონთან და გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრთან კირ სტარმერთან სადაც კურატღება გაამახვილეს უკრაინისთვის შეmdგომი მხარდაჭერის საკითხზე. საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი აცხადებს, რომ ჩრდილოეთ კორეის რეგულარული არმიის უკრაინის ომში რუსეთის ასargებლო ჩართულობა ომის სერიოზული ესკალაციაა. ჟან-ნუელ ბაროტმა ਇਸ განცხადება კიევში უკრაინელ კოლეგასთან შეხვედრის დროს გააკეთა. საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრი თანამდებობაზე დანიშნვის შემდეგ პირველი ვიზიტით უკრაინაში ჩავიდა. ის ხვალ ქვეყნის აგმოსავლელში ჩავა სადაც აფრანგეთი გეგმავს რომ ომი დაzaralebuli ბავშვების დაცვის ორი ახალი ცენტრი გახსნას. პაროტისქმით შრდილოეთ კორეის მიერ რუსეთის ასარგებლოत უკრაინicumში თავისი სამხედროების გაგზავნა კონფლიქტის უფრო მწვავე საფეხურზე გადატანისთვის ბიძგი იქნება. ეს კონფლიქტის ახალსაფეხურზე გადასატანი სერიოზული ბიძგი იქნება უფრო მწვავე საფეხურზე განაცხადა ბარუტმა თავის მხრივ უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა ანდრეიシビჰამ განაცხადა რომ ჩრდილოეთ კორეის მხრიდან ამნაბიჯის გადადგმა ომის ესკალაციას და ომის საზრუნობის გაფართოებას ნიშნავს გარდა ამისა, აფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა, რომ 파რიზი ღია იყო უკრაინისთვის ნატოში გაწევრიანების მიზნების და უყოვნო בלי უკაკეთებისთვის, თუმცა ამ საკითხზე მოლაპარაკებები მოკავშირეებთან გაგრძელდება. გახმოვანებულია Торნიკე კი ვილაძის მიერ